დიახ, დავბრუნდით. მიმები. ინტროს მუსიკა. What up? It's Beka. მომენატრა ეს ინტრო. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დავბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. როგორც იქნა თითქმის ერთთვიანი პაუზის მერე მიმები დაგვიბრუნდა ჩემო კარგებო. საკმაოდ ბევრი დაგროვდა ჩემი აზრით, ასე რომ გადავავლოთ ყველას, შევაფასოთ ჩვენი მიმერებისგან დაპოსტილი უგემრიელესი ფოტოები, ვიდეოები და ასე შემდეგ. Let's go! მაგრამ სანამ let's go, ხო ხართ ჯანზე ყველა, ხო ხართ მაგრად, ხო მოგენატრათ აქაურობა. კი არა და მე მომენატრა აქაურობა, ხო, ბაზარი არაა. თუ ასეა, მაშინ ჩაუჯექი, მოიმარჯვე სნეკი, მეკი, დასალევ შმასალევი, რაც გინდათ და უყურეთ ვიდეოს. აბა დავაი, აბა გამოუშვით. მივეჩვიე შენთან ყოფნას მივეჩვიე. უსერიოზულეს შესრულება. ამ კაცის ვოკალურ მონაცემებზე მე არ ვიცი. მაჟრიალებს. თმებიც კი ყალყზე დამიდგა, ჩემო კარგებო, თმებიც. ნუ, ეს თმები ვერა, იმიტომ რომ აღარ მაქვს. ესა. არავინ მწერები ნათურასთან ღამის 12 საათზე. Nice. კარგია. მეტი ასეთი. ტაკ, აბა სადა ვართ? გავლი, ვინ უფრო კაი ტიპია, მე თუ ეს, აბა ნახე, ჰა? конечно შენ. ეგ ჩემი ფეხებია. ეს მე ჩემი ფეხებია. Nice, კაი იყო. ნუ ამას ესე ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ორივეს თავისებური ხიბლი აქვს ორივე მანქანას. ორივე ძალიან მაგარია დამეთანხმებით რა. აბა. ბექა იწვა ლოგინში. ვიზუალიზაცია მომწონს. არა ბალიში. შეხეთქა ბევრი არაყი. ბაზარი არაა. ამოყო თავის ბანაში. ლამაზი ხელებია, ფეხებია, წვერებია, მახმელი დღეებია, ტყეებია, ხეებია, ბექა იწვა ლოგინში. ბრავო. არ აწუხებდა ბალიში. 300 მილიარდი მიმქულა უჩვეულებრივესად. ბრავო, კარგი იყო. ძალიან მომეწონა. ოპა! Photoshop edit-ი, რა თქმა უნდა, ირაკლის ხელიურები აქვს. ბოლო ჯერ გეკითხები, კატარი ჯობია თუ საქართველო? რა თქმა უნდა, საქართველო, ჩემო კარგებო, არ შეედრება კატარი არც ერთი ასპექტით და არც ერთი ფაქტორით. კაი, თათამბჯენები არის, ბაზარი არაა, კაი, რაღაცა პლაჟის სიტუაცია და მთელი ამბები, კრანის წყალი არ ისმევა, საშინლად ცხელა, ყველაფერი ძალიან ძვირია, ნუ ხელფასების შესაბამისია, მაგრამ ვერ იცხოვრებ, იქ უნდა იმუშაო მარტო და იმუშაო ფული აკიდო. თუ რაღაცა ისეთი სპეციალობის ადამიანი ხარ. ქირა ძვირია, მანქანა ძვირია, ყველაფერი ძვირია. <laughs> უდაბნო შტორმები ჩვეულებრივი ამბავია იქ ჩემო კარგებო, წვიმა მილიარდში ერთხელ მოდის, რავი, 4 წელიწადში, 5 წელიწადში ერთხელ. საქართველოში კიდე ჩემო კარგებო. თოვლიცა გვაქვს თუ გვინდა. მზიანი ამინდებიც გვაქვს, უდაბნოც გვაქვს, ტყეც გვაქვს, წვიმაც გვაქვს. ყველაფერი გვაქვს აბსოლუტურად. რაც კი გინდა სულო და გულო. Photoshop-ის შესრულებას რაც შეეხება, საღოლ ირა მაგარი ხარ. ზღაპოს შესრულებით ფარული სიცხე. <laughs> ჩოთქი რო დამაჭერინათა ხელში, ნაის. უეპიკურესი სერიალი იქნებოდა მე თუ მკითხავთ. ბექა კატარში <laughs> ღამე და დილით ბაზარი არა. ანუ როგორი რაღაცაა, იცი, ტენიანობა ხო არის იქ ძალიან დიდი. თან 50-55 გრადუსი ჩვეულებრივი ამბავია. გადიხარ თუ არა სახლიდან ეგრევე ვერ შვები, ანუ ვერ ამოისუნთქავ. ყელში რაღაცა გიჭერს და ვერ სუნთქავ. კონდიციონერში უნდა იყო 24 საათი და 1-2 კილოც მოვიმატე სულ რო ვიჯექი. <laughs> ვარჯიში უნდა გავაგრძელო აღარ შემილია. ღამე თუ გადიხარ კიდე, ნუ ბევრი რაღაცა აღარ მუშაობს ღამით, 12-მდე ყველაფერი იკეტება, 12-მდე კიდე ძალიან ცხელა. ოპა, რა ვარი fighter soldier man ჯარისკაცი ვარ. Nice Photoshop-ი, ბრავო. აქ ცოტა პატარა შეცდომებს ვხედავ, ასე რომ ვერ დაგიწერბევს, აჰა 12000 მიმქულა, მეტი ვერა. ჯიგარი ხარ, მადლობა. აგი რა არის? აო, Stranger Things-ი. სხვათა შორის, კატარში დავიწყე ამის ყურება, მეოთხე სეზონის მეორე სერიამდე ვარ მისული. აი ეს სერია არ მინახავს ჯერ. მე ეს სერიალი პირადად მომეწონა. კარგადაა გაკეთებული. დამიწერეთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ. იგივე ავტორისგან მეორე ფოტო, ეს უკეთესია, ბევრად კარგადაა ჩასმული, ასე რომ 12 მილიონი მიმქულა იყოს შენი. ხედავ 12000-დან 12 მილიონზე ახდი. უბრალოდ ვისვრი ციფრებს. <laughs> ბექა კლუბში შესვლისას და გამოსვლისას. მე საერთოდ დაღლილობისას და ალკოჰოლის მიღებისას თვალები მიწითლდება ძალიან. ვიცი რომ ცოტა უცნაურად ჩანს, მაგრამ მე ხალხო არ მაიმუნობ. არც სიგარეტს არ ვეწევი და არც სხვა რაღაცეებს მიმედედა. ასე რომ შეგიძლიათ დამშვიდდეთ, სუფთა ვარ. მაგრამ ჩილიმი მაგ გაასწორავ. ჩილიმი მაჩუქეს და ჩილიმი მაქვს ჩამოტანილი ხანდახან იმას გავუქიშინებ ხოლმე. კაი არომატები აქვს. იცოდით რომ ჩილიმს ქვია შიშა. ანუ იქაურად ჩილიმს არ ეძახიან, შიშა არის. არა ძმა, რა დამაბოლა ხო არ ღადაობ. არა, მართლა ძალიან წითელი მაქვს თვალები. ჩვეულებრივად შეგიძლია ეგ იფიქრო, ბაზარი არა, გეთანხმებით, მაგრამ. უბრალოდ დალეული მაქვს. <laughs> სააკაშვილი ჩამოვიდა და რამე ახალი ხო უნდა გაგეკეთებინა, ბექა ჰამოდი, ჩამოდი. ჰამოდი უნდა დაგეწერა. Photoshop level ყველა. არა, ეს ფოტო ძალიან მაგრად საღო, <laughs> კაი ნამუშევარია, კაი მოფიქრებულია. იმენა ხელოვნების ნიმუში. ოპა, ნახე რა კარგადაა დახატული საღო. კაი ნამუშევარია. ლილესგან 7 წლის, 7 წლისაა, ძალიან საყვარელი ხარ. ძალიან მიყვარს სლენდერა, ოკეი. ავი დაბლა წერი. <laughs> რაღაც ავიკითხე, ძალიან მიყვარხარ სლენდერა, მეც ძალიან მიყვარხარ ლილე. ლილეს დიდი მადლობა ამ ნამუშევრისთვის. მუა, აგერ შენ. ცდა გაეძრო. فورتنايت لا بابا جي. ბაბა ჯე. بابا جي لا اكس بوكس سيريس اكس. ბაბა ჯე. بابا جي لا بلايستيشن 5. არა, კარგად დააჯდა ცოტში. ერთი ვიცი კიდე მანქანაზე არის მგონი, ხო? მერსედესი რო უახლოვდება ავარიამდე წამები როა დარჩენილი. CS:GO-ში ირაკლისთან მოგებული ხელი. მე არ ვიყო სლენდერა ერთხელ თუ არ მოუგო ირაკლას ხელი <laughs> იმას CS:GO-ში. მაგრამ არ ვიცი როდის იქნება ეგ ვიდეო, ჩემო კარგებო, არ ვიცი. შეიძლება მალე იყოს, შეიძლება არ იყოს მალე. ველოდები რომ დაავიწყდეს CS:GO-ს თამაში ირაკლას, კაი ხანია რომ თამაშია. <laughs> მაგრამ მეც არ ვთამაშობ, შესაბამისად მეც მოვიწყდება. დებილი ხარ ბექა ივარჯიშე. ო! რა თქმა უნდა, ჩიტის ბუდე, ჩვეულებრივი. <laughs> კაი ნამუშევარია. მართლა ჩიტის ბუდე მქონდა, რას ვქავდი, რა მინდოდა, რომ მინდოდა. მეთქი გავიზრდით მას და ბოლოს შევიკრა, ვთქო, კი შევიკარი, მაგრამ წინ ნელა ამომდის, ხომ ცვივად, მაგრამ ნელა ამომდის ძალიან და ეგ გადმოშვერილი იყო ასე. ფუი. და ხო არ გადავინერგვე. რაც ის ლინკი აღწერაში თვის გადანერგვა მინდა. კატარული შაურმა და ქართული შაურმა. ეგ ბაზარი არა, მართლა ეგრე ჩვეულებრივი ნაგავი იყო ის ორი შაურმა ვჭამე, ორგან ვჭამე, ანუ ერთი რაც ვნახეთ ვიდეოში და მეორე კიდე სხვაგან წამიყვანეს, იქ უკეთესიაო. კი, კარგი იყო, მაგრამ ახლოსაც ვერ მივიდოდა ჩვენს შაურმებთან, ვერც კლაბთან, ვერც მაგთან, ვერც გლდანის შაურმასთან, ვერც ერთთან. ტიფლისის შაურმა კიდე ძალიან მაგარია, ტიფლისის შაურმა ვინც იცით, დააკომენტარეთ. ასე რომ საქართველო 1, კატარი 0. ადოლფ ჰიტლერი. აუცილებლად უნდა გაგეკეთებინათ ეს. იმედია YouTube არაფერს არ იზავს, არ დაგვადებს არაფერს, არც ბანს, არც დაგვისტრაიკებს, ჩემო კარგო YouTube-ო, არ გინდა ძალიან გთხოვ. <laughs> ზღაპორი და ბექა. რას მერჩით, რა გინდათ? სასაცილო კი იყო. მსოფლიოში დაძაბული მსოფლიოში დაძაბული ვითარებაა, პროდუქტის ნა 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 ლაპარაკი ბექა. როგორი დაკავებულიც არ უნდა იყო, საყვარელ ადამიანებთან ურთიერთობა მნიშვნელოვანია. ნა ლაპარაკი ბექა. ლარი, time to raise-in გამყარდე again. გამყარდა? მაინც არ ვნახო. International კურსით 2.92-ზეა რა, ნორმალურია მგონი, ხო? გამყარებულია ასე თუ ისე. 2.84 იყო 26 მაისს. არა, კაია, რას ამბობ, რა ამბავია 3.10 და 3.20 რო იყო დოლარი და 3.40. ხო? 3.40-იც იყო მგონი. არავინ, დედაჩემი ექსკურსიაზე მიღებს ფოტოებს. მშვენიერი ფოტოა, რა გინდა? არა ვარ ათლეტურადაა. ამ ვიდეომ კიდევ მთელი TikTok-ი აიტაცა. ყველა ამაზე აკეთებდა რემიქსებს. რა თქმა უნდა. კოპირაითია. უჩიჰა ბექა. ეს სხვა არ ვიკაცრავთ. ჰინატა შეამირია უცებ რა ხო აზე ხარ. როდესაც სლენდერა უცხოეთში გაემგზავრა. მე, ჩემო გიორგი, მართალია უცხოეთში ვარ, მაგრამ ქართულ მიწაზე ვდგავარ. რა ის აქ ხო მიწა აქ იმაში. ნამდვილ პატრიოტ. იქიდან წამოვედი. არა, უცხოეთში და მთელი ამბები კარგია, მაგრამ საქართველოს არაფერი მირჩევნია მართლა ოღონდ. იაპონიაშიც რო წავიდე, იაპონია ხო ძალიან მიყვარს, მაგრამ მინდა გამგზავრება, იქ ცოტა ხანი ვიცხოვრებ, ბაზარი არა, მაგრამ უეჭველი დაბრუნდები საქართველოში. ნუ მაქსიმუმ ტურისტულად წავიდე, სხვა როგორ უნდა წავიდე. ოპა, ის გაეძრო რო გითხარით. فورتنايت لا بابا جي. ბაბა ჯე. بابا جي لا اكس بوكس سيريس اكس. ბაბა ჯე. ეს ბოლოს არ მოველოდი. ზაღო. ყველა მიმგულა ვაფშე. ნაის. სხვა ადამიანის თმები როდესაც იღვიძებს, ჩემი თმები როდესაც ვიღვიძებ. გეთანხმები ძმაო. საშინლად დაუმორჩილებელი თმები მაქვს როცა ვიზრდი. აა, ვიცი ეს ვიდეო. ძალიან მაგარი ვიდეოა. ლაწან. სოჭი მაგარია. აუ და ამაზე მოვკვდი სიცილით, იმენა დემონები 1700 წელს და 2022-ში. ნეზუკო-ჩან! მატარებელი, როგორ შემაშინე? ნაის მატარებელი. კოდი რა გვაქვს იქ კარების? შეგიძლია მითხრა მატარებელო? არ გეტყვით. კაი. მატარებელი. ხო და Poppy Playtime-ს გავაგრძელებთ აუცილებლად, ის დაგვრჩა რა ქვია. ორი თამაში დაგვრჩა მგონი იქიდან რომ გავაღწევთ ფაბრიკიდან. ან გავაღწევთ ან არა. <laughs> მოგივა და არ გაცოცხლდები. აი, პატარა ჰუგის სათამაშოები მშვენიერია. ჰაგი ჰუგი. რაც გინდათ დაარქვით. ოკეი, აქ წითელი. სწავლობდი? <laughs> ბაზარი არა, არ მახსოვდა. დალტონიკი ვარ ცოტა. ამერია, ამერია. ლურჯი უნდა მეთქვა, აქ წითელი მეთქი. ბექა. წითელი. და ვადებ ლურჯზე. ნაის. მართლა გავს ხო იცი? ესა ხო? აუ რომელი ფილმიდანაა კიდე რომელი მულტფილმიდანაა ეს? არ მახსოვს მოკლედ. ნაის მიმი. ბექა და ზღაპარი მაშა და დათვი. არ შემიძლია. კაია. კაი რაღაცაა. ამასაც ხო მოფიქრება უნდა, არა? არაფერი. წინ? ოკეი. შეცდომით აღარ ჩამისხა ბრატ დიზელი მე ვარ მანქანა ბენზინზე. ძველი, მაგრამ კარგი მიმია. მგონი ძველი მიმია, ხო? მინახავს. ნაწილების ფასი, მანქანის ფასი, <laughs> ბენზინის ფასი, გადაუჯოკრა ყველაფერს. კიდე ძალიან ძვირია ბენზინი. ბექას გამომწერები და ბექა, კი, რა თქმა უნდა, დამცინეთ, ყველაფერზე უნდა დამცინოთ. პირველ რიგში სიმაღლეზე. გეყოფათ. აუ, რა მაგარი გაკეთებულია სლენდერა ფრიზების დარიგების შემდეგ ტრანსპორტერ სამი და ზღაპო. ახ ძალიან მაგარია. ვაფშე ყველა მიმქულა. მოვიდა ზაფხული, კოღოები. რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს მასეა. მაგრამ მე იშვიათად მკმენენ, საერთოდ. ეტყობა ცუდი სისხლი მაქვს. ბიჭო, ეს რა არის? ხო მშვიდობა აქ ბავშვ. საღო, ეს მაგარი ტიპია, ვიცი ამის ტიკტოკი. ამ რუკის მიხედვით, პირველი მინიშნება ციმბირშია. კომპასია და ზურმუხტთან მიგვიყვანს. და რადგან მუშტა უკვე აქ არის, რბოლა იწყება. მუშტა? სკოლაში ერთ ბიჭს ვიცნობდი, მუშტა ერქვა. პირში მთელი მუშტის ჩატერვა შეეძლო. პირში მთელი მუშტის ჩატერვა აი საიდან სად სონიკს უყურებდი და უცებ ეს ჩემი ფოტო გაგახსენდა? ვაფასებ ძმაო საღო. როცა პაპამ თავისი ნოლტრი გათხოვა და მუღამში შეხვედიო. ნა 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 if you know ნა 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 ტოკიო ნა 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 ოპა. კაი იყო, ძალიან კარგად დააჯდა ბრავო. Nice მიმი. არ იქა რა იყო? ჯიბეში ხურდემბა გაგიჩხრიალა. ძეგნის ბავშვი. ხალხი დასცინი ზღაპოს ჩარტი ჩაპლინის გამო. ამ დროს ბექა. კარგი მიმია. რა ქვია ჩარლი დელმელიო. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. ეგ ძალით იყო რო იცოდეთ. ფარ დაიხდება ყველაფერს, ძალით იყო. თორე ვიცი რომ ჩარლი მაინც არ იცლება. ჩარლი დემელიო? ჩარლი დელამელიო? მართლა მე ხა უკვე მართლა აღარა ძალით ჩარლი დემილიო დელიმილიო. რაც ქვია რა, ხო არა უშავს. მე ზატო სიმაღლეზე დამცინიან სულ. ჰუგი გაეზრო ღადაობ მაგის სათამაშოც არის? ჩარტი ვოლდემორტთან ვოლდერ ჩარტი. ჩარტ დე მორტი, ვოლდემორტ ჩლიპლინი. აი ესე უფრო სწორია. აი გეთ, ორსულობის დროს თუ მოწევთ, ბავშვი შავკანიანი გამოვა. კაია. ხო და ჩემო კარგებო გავედით ბოლოში ძალიან მიხარია დაბრუნება, აი ჩემი სეტაპი ყველაფერს მისჩენია და ჩემი თბილისი და ჩემი საქართველო და რავი. არ აღარ მევასება კატარი. არგი იყო ცოტა ხნით გასეირნება იქ, მაგრამ საქართველო მაინც საქართველოა. იმედია თქვენც მოგენატრათ ვიდეოები და იმედია გაერთეთ ამ ვიდეოს ყურებისას. ცოტა მაინც, ესე მაინც. მადლობა რომ უყურეთ ბოლომდე. წინ მაგარი ვიდეოები გველოდება კიდე. გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ. მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace.